საგანმანშვიდობის შესრულდა 19 საათი უყურებთ დიას დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას ირმა ბუზიაშვილთან ერთად. Თავრობა რეგიონების განახლების მასშტაბურ პროექტს იწყებს აღნიშნული შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. ინიციატივას უკვე მოჰყვა შეფასებები ოპოზიციის მხრიდან. ხელისუფლების ოპონენტები პროექტს, რომლის პირველი ეტაპის ღირებულება 500 მილიონ ლარს შეადგენს, წინასაარჩევნოდ ამომრჩევლის მოსყიდვის მცდელობა დაფასებენ. Მე მინდა დღეს მთავრობის დღემდე წარმოგიდგინოთ ახალი ინიციატივა. Ჩვენ ვიწყებთ ქვეყნის მასშტაბურ განახლებას. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა დღეს გამართულ მთავრობის სხდომაზე გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ მთავრობა ქვეყნის მასშტაბურ განვითარებას იწყებს. მისი განმარტებით რეგიონების განახლების პროექტი 63 მუნიციპალიტეტში ურბანულ განახლებას გულისხმობს. მისივე თქმით, პროექტის პირველი ეტაპის ღირებულება 500 მილიონ ლარს შეადგენს და ის პირველ რიგში ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ითვალისწინებს. ეს პროგრამა გულისხმობს 63 მუნიციპალიტეტში ურბანულ განახლებას, მნიშვნელოვანი კულტურული ისტორიული მემკვიდრეობის ობიექტების რეაბილიტაციას, მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციული ცენტრების რეაბილიტაციას, ასევე რეკრეაციული სივრცეების მოწყობას, რეკრეაციულ პარკებში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას, ყველა მუნიციპალიტეტში მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ობიექტების რეაბილიტაციას და მშენებლობას, ასევე ყველა ქალაქის, ყველა მუნიციპალიტეტის კურორტების და დასახლებების ურბანულ განახლებას. პრემიერის ეს განცხადება ოპოზიციური პარტიების ნაწილმა ამომრჩევლების მოსყიდვის მცდელობად შეაფასა. ევროპულ საქართველოსა და ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ბოლო 9 წლის განმავლობაში ხელისუფლება ყველა არჩევნების წინა ანონსებდა მასშტაბურ პროექტებს და გამონაკლის ვერც 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნები იქნებოდა. Ეს არის კიდევ ერთხელ ქართული ხალხის მოტყუება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ესენი არაფრის გამკეთებლები არ არიან და თუ რამე ინვესტიცია ჩაიდო და გაკეთდა იყო უხარისხო და გადაყრილი თანხა იყო ტყვილად. მათ იციან, რომ ქართული ოცნება იშლება, ფაქტიურად აღარავინ დარჩათ ქართულ ოცნებაში და ფიქრობენ ამ ეტაპზე ამ მოტყუებით და ამ 500 მილიონი ლარით დაახარბონ ქართული ამომრჩეველი. მაგრამ მერწმუნედ ჩვენ ყავს ძალიან ჭკვიანი ადამიანები, ძალიან ჭკვიანი ამომრჩეველი, ისინი აღარ მოტყუდებიან და სულ მალე ქართული ოცნება წავა სახლში. ყოველი არჩევნების წინ გამოდის ხელისუფლება და დაპირებების ზღვას და წვიმას ახვევს, ასე ვთქვათ, ამომრჩეველს თავს, თუმცა გაივლის არჩევნები და იქ შეწყდება ის პროექტები, რომელიც დაანონსდება წინასაარჩევნოდ. პრემიერ-მინისტრის დღევანდელი განცხადებაც სწორედ ამას უკავშირდება. თვითმმართველობის არჩევნები ახლოვდება და მათ გადაწყვეტეს, რომ როგორმე მოსახლეობას თვალშინაც არის შეაყარონ და კიდევ ერთხელ დააჯერონ, რომ რაღაცის გაკეთებას აპირებენ. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება შეაფასეს რესპუბლიკურ პარტიაშიც. ლექსო ვალიაურის აზრით, გარდა იმისა, რომ პრემიერის განცხადება ამომრჩევლების მოსყიდვის ხასიათს ატარებს, არაა გამორიცხული, მართველი პარტია ამ გზით ცდილობდა საარჩევნოდ თანხების მობილიზებას. უშუალოდ ამ თანხების განკარგვასთან დაკავშირებით ყველამ კარგად ვიცით, როგორ ხდება ხოლმე ქართული ოცნების მოქმედებები. ქართული ოცნების მხრიდან, პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის მხრიდან გამოიკვეთებიან ისეთი ბიზნესმენები, ორგანიზაციები, რომლებსაც მოაგებინებენ ტენდერებში. ეს დაჩქარებული წესით გამოცხადება რეფორმებისა და 500 მილიონი ლარის შემოშება რეფორმებში და განვითარებისთვის სინამდვილეში ისახავს მიზნად იმას, რომ რაც შეიძლება მალე გამოკვეთონ ბიზნესმენები, გამოკვეთონ ორგანიზაციები, რომლებიც მოიგებენ ტენდერებს, გადაურიცხავენ მათ ძალიან დიდ თანხებს და შემდგომში ამ თანხებიდან ისევ და ისევ ქართულ ოცნებას უკვე ეგრეთ წოდებული ათკატის სახით დაუბრუნდება უკან, რომელსაც რა თქმა უნდა გამოიყენებენ საარჩევნოდ. მესამე სექტორის ნაწილში ფიქრობენ, რომ პრემიერის განცხადება შესაძლოა მართლაც იყოს, როგორც ამომრჩევლის მოსყიდვის, ასევე კორუფციული გარიგებების მცდელობა. ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ამის მიზეზად წინა არჩევნების გამოცდილებას ასახელებს. გარდა ამისა, ლექსო მერებაშვილის თქმით, განცხადების გაკეთების დროც საეჭოდ ემთხვევა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებას. ეს ინიციატივა გამოცხადა მას შემდეგ, რაც დაიდო შეთანხმება ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის, რომ 53%-იანი ბარიერის მიუღწევლობის შემთხვევაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური არის ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რომ ამ არჩევნებზე მაქსიმალურად ეცდება ქართული ოცნება გამოიყენოს, როგორც
საბიუჯეტო რესურსი, ისე ადმინისტრაციული რესურსი მობილიზება საკუთარი მხარდამჭერების ამოახდინოს და მოიგოს ეს არჩევნები პლუს 43%-ით, რათა არ დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ესეთი დაჩქარებულ ტემპებში მსგავსი პროგრამის გამოცხადება და ამხელა თანხაზე წარმოშობს კორუფციულ რისკებსაც, რამდენადაც ტენდერები უნდა ჩატარდეს დაჩქარებული წესით და არ არის ასევე გამორიცხული, რომ ეს ტენდერები მოერგოს კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულ ბიზნეს სუბიექტებს. Პრემიერის ინიციატივას დადებითად აფასებენ მართლ პარტიაში გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით. საქართველოში არჩევნები ხშირადაა და შესაძლოა, ასე მთავრობის ნებისმიერი ინიციატივა ოპოზიციამ განიხილოს, როგორც ამომრჩევლების მოსყიდვის მცდელობა. ჩემი ნატურა იყო, რაც პატომა პრემიერმა გამოაცხადა, იმიტომ რომ თქვენც დამეთანხმებით, აი ეს შენობა თავზე გვენგრევა. ეს არის კულტურული მემკვიდრეობა და რა ვიცი, ამისი აღდგენა, რეაბილიტაცია ერთ-ერთი დიდი საქმე იქნება. ამასთანავე იქ იყო რეკრეაციულ ზონებზე გამახვილებული ყურადღება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნამდვილად ვერ დავარქვევ ამას წინა საარჩევნო. ეს არის ჩვეულებრივი პროგრამა, რომელიც უნდა განახორციელოს მთავრობამ. ამ მთავრობამ რა უნდა აკეთოს? მარტო ოპოზიციის მოთხოვნები უნდა აკმაყოფილოს? მე არ მესმის უბრალოდ. მთავრობა უნდა იმუშაოს თავისი ამომრჩევლის მოთხოვნებისა და პრობლემების გადასაჭრელად. მთავრობის მეთაურის განცხადებით, პროგრამით გათვალისწინებულ პროექტებზე ტენდერები ამ კვირაში გამოცხადდება და უკვე ივნისიდან 63 მუნიციპალიტეტში მასშტაბური სამუშაოები დაიწყება. დატბორილი ქუჩები კვერნაკის დასახლებაში არსებული ინფორმაციით წყალი დაზიანებული მილიდან მოედინება. რა იწვევს პრობლემას? ადგილობრივებს მიაჩნიათ, რომ ქუჩის რეაბილიტაციის დროს არ მოხდა სანიაღვრე არხების მოწყობა და მდგომარეობა სწორედ ეს ფაქტი ართულებს. რა გახდა დატბორვის მიზეზი? დასახლებაში მიმდინარე წყლის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები თუ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის დროს დაშვებული შეცდომა? საკითხის გარკვევას ჩვენი გადამღები ჯგუფი შეეცადა. კვერნაკის დასახლებაში ახლად რეაბილიტირებულ ქუჩაზე სასმელი წყლის ნიაღვარი მოედინება. რაზმაძისა და თამარ მეფის ქუჩებზე წყლის მილია დაზიანებული და მოსახლეობის ნაწილს საცხოვრებელი სახლები ეტბორება. აკეთებდა შვილო, ვერ ვიტყვი ცოდოს, აკეთებენ, აკეთებენ და არახარისხოვნად აღარ აკეთებენ და აი როგორია არახარისხოვანი, რას ნიშნავს? ეს რო არის გაფუჭებული, ეხლა ეს რო არის? აკა ხო უნდა დავასხათ რაღაცა, რომ მერე ან ამოთხარო, ან რაღაც აღარ წამოვიდეს რაღაც არა. რო წამოვა იქიდან ნიაღვარი, ეს თავდაღმართია ცოტა ჩვენი რაზმაძის ქუჩა. ვეღარ გაივლი აქეთ. დატბორილია სულ. სულ დატბორ. არენანებად ეს ამდენი შრომა ხომ, რომ დააგებენ სუფთად ასფალტს და მერე ზეიდან სიბინძურე მიდის. ადგილობრივები პრობლემის მოგვარებას მერიას თხოვენ. ისინი ირწმუნებიან, რომ შეცდომა გორის მერიამ დაუშვა, რადგან წყლის გამტარი სისტემა ამ მონაკვეთებზე არ მოაწყო, რაც პრობლემებს უამინდობისასაც ქმნის. უკვე ეს გაკეთებულია ორი თვეა შურბად, არ ვიცი, იმის არ მინახია და ეს ნიაღვარი როცა ცოტა მოწვივს, მაინც მოდის და თავქვი ადგილია, ყველაფერს აქ მოდის. მოწვივს თუ აქ მოდის, სხვა სანაიღრო იქით ვერ წავა, აღმართი წყალი ხო არ წავა, თავქვიში მოდის და კვერნაკიდან მოდის, ეს ყველაფერი ზემოდან მოდის, კეთდება, კეთდება და ვერ აკეთდება. ხარისხიანად არ აკეთდება. აკეთებენ, ვითომ აკეთებენ, მაგრამ არ აკეთდება. მაღალ მხრიდან აი ესეთი სიბინძურე მოდის ყოველთვის რა თქმის. დაშვებულ შეცდომას გორის მერიაში არ აღიარებენ და განმარტავენ, რომ სანიაღვრე არხების მოწყობა რაზმაძისა და თამარ მეფის ამ კონკრეტულ მონაკვეთებზე საჭირო არ იყო. ისინი ხელს საქართველოს წყალმომარაგების კომპანიისკენ იშვერენ, რომლებიც დასახლებაში სასმელი წყლის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებენ. რაზმაჩქა სამშოვებს აწარმოებს წყალმომარაგების კომპანია, მან არის ძველი ხაზები, ხდება ხაზების ამოცვლა და ამის გამო ხდება ჭაბრულის არის ძველი ჭინავაჭებიდან წყლის ამოცვლა. დაასრულებენ სამშოვებს და ეს პრობლემა ამოიფრება აუცილებლად. დასახლება ითხოვს სანიაღვრე არხებს. აი ეს სანიაღვრე პროექტში არ არის გათვალისწინებული, არ საჭიროებს სანიაღვრე არხს. საკითხის გასარკვევად დაუკავშირდით საქართველოს წყალმომარაგების რეგიონული ოფისის ხელმძღვანელს. ბაჩანა გვიანიშვილი ადასტურებს, რომ დასახლებაში სასმელი წყლის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, თუმცა ამბობს იმასაც, რომ პრობლემა, რომელზეც მოსახლეობა საუბრობს, მიმდინარე სამუშაოებს არ უკავშირდება. ეხა ერთი თვეა უკვე აქვა. ეგეთი რამე რა ყოფილიყო, რომ წყალი მოედინება და სადღაც შედის მით უმეტეს სახში და რამე აუცილებლად გვეცოდინება.
შეიძლება რაღაცა სადღაც ფუჭდება და აკეთებს. ნუ ეხა ეგ სუარი როცა პროექტია, ძველი მილები იჩნება და რა თქმა უნდა ეხა სადღაც გაუშვებს, სადღაც ამოცხრიან, სადღაც რაღაც იქნება, მაგრამ რაღაცა ისეთი რომ მოდიოდეს და წყალი შედიოდეს და ხალხი წუხდებოდეს და ესეთი რამე ჩემ დასაკვარ არ გაქვს. ფაქტი ერთია, რომ დასახლებაში ნიაღვარი ამ დრომდე მოედინება და საცხოვრებელი სახლები იტბორება. ხოლო ვინ არის აღნიშნული პრობლემის მოგვარებაზე პასუხისმგებელი, ჯერჯერობით ვერც წყალმომარაგების კომპანიაში და ვერც გორის მუნიციპალიტეტის მერიაში ვერ გაარკვიეს. დღეს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების თაობაზე ნებისმიერი ინფორმაცია საზოგადოების უდიდეს ინტერესს იწვევს, თუმცა სამწუხაროდ ბევრი მითი თუ ინფორმაცია ვრცელდება, რაც თავისუფლი ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესს აფერხებს. სწორედ ამ თემაზე ისაუბრეს გორში იმუნიზაციის კვირეულის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე. COVID პანდემიით გამოწვეულ პრობლემებზე გორელი ახალგაზრდები ღიად ალაპარაკდნენ. ამბობენ, რომ ვირუსის პრევენციის მიზნით დაწესებულმა რეგულაციებმა მათი ყოველდღიურობა შეცვალა. ვღარ ერთვებიან სხვადასხვა აქტივობებში, რომელიც მათივე განმარტებით განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. ახალგაზრდები მიიჩნევენ, რომ ცხოვრების ჩაულ რეჟიმში დაბრუნება საყოველთაო იმუნიზაციითაა შესაძლებელი. მათივე შეფასებით, ქვეყანაში ვაქცინაციის ნელი ტემპით მიმდინარეობის მიზეზი გადაუმოწმებელი ინფორმაცია და საზოგადოებაში გავრცელებული მითებია. რა თქმა უნდა, მეც დამაზარალა იმ ხრი, რომ პიროვნული განვითარების საშუალებები ახალგაზრდებსაც ბევრად შეგვიზღუდა, განათლების უფლებები შეზღუდა, მაგალითად, იმიტომ რომ ონლაინ სწავლება რიგ შემთხვევებში არ იყო ეფექტიანი ადამიანებისთვის და დღევანდელი შეხვედრის მიზანსაც ის წარმოადგენდა, რომ დავანახოთ ადამიანებს, რომ ადამიანებს რატომ არის ვაქცინაცია კარგი და სარგებლის მომტანი ჩვენთვის ზუსტად და ვაქცინაციის მსოფლიო კვირეულის ფარგლებში ჩვენ შევიტყვით ინფორმაცია ამის შესახებ. რა თქმა უნდა, აქტიურად შეგვიშალა ხელი კორონა პანდემიამ სხვადასხვა ღონისძიებებს და სხვადასხვა მოვლენებში. პირადად მე მომიწია ორი თვით იზოლაციაში ყოფნა, ჩემინებით გადავედი თვით იზოლაციაში და ამ ორი თვის მანძილზე მომიწია ორი კვირის მანძილზე მომიწია 5-მდე შეხვედრის გადადებას და თუნდაც შეხვედროდი 200-მდე ადამიანზე მეტანა ინფორმაცია მათთვის. ვარ სხვებისთვისაც ასევე ვთქვათ საფრთხე, იმიტომ რომ მიწევს ძალიან ბევრ ადამიანთან შეხვედრა და ჩემთვისაც ძალიან დიდი საფრთხე, როდესაც ძალიან ადამიანთან მიწევს კონტაქტი. ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა, იმიტომ რომ ავიმაღლე ცნობიერება აცრასთან და ვაქცინაციასთან დაკავშირებით. არასწორი ინფორმაციის გავრცელება, რომ გორის მუნიციპალიტეტში იმუნიზაციის პროცესში მთავარი ხელშემშლელი ფაქტორია, ამბობს გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი. მარიამ გიუნაშვილის თქმით, მუნიციპალიტეტში ვაქცინაციის მსურველი მცირეა, მათი რიცხვი ყოველდღიურად 20-დან 30-მდე მერყეობს. საკმარისი არ არის ის რაოდენობა, რაც იწრება ყოველდღიურად ჩვენთან ვაქცინაციის დღეებში, სადღაც 20-30 მოქალაქე იწრება ჩვენი. ეს არის ძალიან ცოტა. მარტო ჩვენ მუნიციპალიტეტის პრობლემა არ არის, ეს მოსახლეობისთვის პრობლემა არის, მთლიანად საქართველოს და არამარტო საქართველოს, მსოფლიოშიც. და ამის ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ნაკლები ინფორმაცია აქვს მოსახლეობას. ვაქცინის გარშემო გავრცელებული მითები, რომ იმუნიზაციის პროცესზე უარყოფით გავლენას ახდენს, ეს გორელ ახალგაზრდებს საქართველოს გაეროს ასოციაციის საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულების ხელმძღვანელმაც უთხრა. ზურაბ არღანიშვილი გორში იმუნიზაციის კვირეულის ფარგლებში იმყოფებოდა და საინფორმაციო შეხვედრა გამართა. COVID-19 პანდემიამ ძალიან ნაცვლად გამოაჩინა დეზინფორმაციის და ინფოდემიის როლი ზოგადად აი საზოგადოების ჯანმრთელობაზე. იმიტომ რომ დღეს გვაქვს მოცემულობა, როცა უამრავი არასწორი ინფორმაცია გავრცელებული და ასევე არის უამრავი ინფორმაცია, რაც ჩვენ ინფოდემიას ვუწოდებთ. ყველა ეს ვაქცინა, რომელიც საქართველოში არის შემოსული, რომელიც ამ ეტაპზე გამოიყენება, ყველა მათგანს აქვს შესაბამისი აღიარება, ავტორიზაცია და ასე შემდეგ მიღებული. ყველა მათგანის ეფექტურობა დამტკიცებული არის, შესაბამისი კვლევები და ეს მონაცემები ჩვენ გაგვაჩნია. ქვეყანაში COVID-19 წინააღმდეგო რეგულაციების ეტაპობრივად შემსუბუქების შემდეგ ინფიცირების მაჩვენებელი იზრდება. მიუხედავად იმისა, რომ იმუნიზაციის პროცესი მიმდინარეობს, ამ დრომდე საქართველოში მხოლოდ 38.543 ადამიანია აცრილი. ეპიდემიოლოგები კი ვარაუდობენ, რომ თუ ვაქცინას მეტი მსურველი არ ეყოლება, ქვეყანაში რეგულაციები ისევ დაწესდება. იმუნიზაციის პროცესს გორელი პედაგოგები ეტაპობრივად უერთდებიან ასტრაზენეკას ვაქცინით. დღეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში მე7 საჯარო სკოლის დირექტორია აიცრა. იგი თავს კარგად გრძნობს და გვერდითი ეფექტებიც არ განუვითარდა. იარღანაშვილი მოუწოდებს კოლეგებს ვაქცინა გაიკეთონ და ჯანმრთელობას გაუფრთხილდნენ. საჯარო სკოლების პერსონალის ვაქცინაციაში ჩართვას მიესალმებიან სპეციალისტებიც. რომ გადავწყვიტე ჩემი ასაკიდან გამომდინარე, მეც გამეკეთებინა ეს ვაქცინა, რადგან მიმაჩნია, რომ ვაქცინაცია არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იმ რეგულაციების დაცვასთან ერთად, რაც ჩვენ მიგვიყვანს იმ სასურველ შედეგამდე და მინიმუმამდე
იქნება შემცირებული დაინფიცირებულთა ფენა. ამავე დროს ფიქრობ დაცული იქნება სკოლებშიც უსაფრთხოება და ერთგვარი პრევენციაც იქნება ეს, რაცა თავიდან ავეცილოთ როგორც მოსწავლეების, ასევე კოლეგების დაინფიცირებას. ჩვენ სკოლაში რამდენიმე მასწავლებელმა რასაც მეუფლობ ინფორმაციას, ფიქრობ რომ სულაც სამი ადამიანი, რომელმაც უკვე ჩვენ ჩავიტარეთ ვაქცინაცია და სურვილს გამოთქვამენ კოლეგებიც, რომ ისინიც დარეგისტრირდებიან ალბათ უახლოეს დღეებში და ფიქრობ კოლეგებიც ჩაიტარებენ ამ ვაქცინაციას. პედაგოგებისაც რაც მნიშვნელოვანია, საერთაშორისო პედაგოგები აქტიურად იცხებიან, ყოველდღიურად აქვს მე ეს ინფორმაცია სხვადასხვა სკოლის პედაგოგებს, დღესაც მეშვიდე სკოლის პედაგოგები იცხებიან ეს ინფორმაცია აქვს. გორმედის ქსელის COVID კლინიკებში COVID-19-ით დაავადებულ პირთა რაოდენობა მატულობს. გორის კლინიკაში ამჟამად 20, ქარელის კლინიკაში კი 35 COVID დადებითი პაციენტი იმყოფება, რომლებსაც მკურნალობა შესაბამისი პროტოკოლის მიხედვით უტარდებათ. სამედიცინო დაწესებულებაში ამბობენ, რომ მათგან მხოლოდ ერთია მძიმე პაციენტი, რომელიც ინტენსიურ მკურნალობას საჭიროებს. პაციენტების უმრავლესობა თბილისიდან აღადმოყვანილი, რადგან დედაქალაქის კლინიკებში საწოლ ფონდი მცირდება. რაც შეეხება შიდა ქართლში არსებულ საწოლ ფონდს, როგორც ხათუნაშრუბი ჩვენთან საუბარში ამბობს, ამ ეტაპზე სტაბილური ვითარება და მხოლოდ გორის კლინიკაში 90 საწოლია თავისუფალი. ეხა წევს 20 პაციენტი, თუმცა კლინიკას არ შეუწყვეტია ჩვეულებრივი პაციენტების მიღება. ჩვენ ვართ ჰიბრიდი, ანუ ცალკე დამოუკიდებელი კორპუსი არის COVID კლინიკა, რომელშიც ამ ეტაპზე კიდევ მეორე 20 პაციენტი წევს. და გორმედი აგრძელებს ჩვეულებრივ მიღებას, არანაირი შეჩერება და შეფერხება არ აქვს და ვიღებთ როგორც გადაუდებელს, ისე გეგმიურად პაციენტებს. რაც შეეხება ქსელის მასშტაბით, სულ გამოვყავით ჩვენ 160 საწოლი, ქარელში 50 საწოლი, მთლიანად ქარელის გორმედი გადაკეთებულია COVID კლინიკას და დღესდღეობით 35 პაციენტი იმყოფება ქარელის გორმედში, ასე რომ ზათვართ როგორც COVID-ისთვის და ასევე ჩვეულებრივი პაციენტების მიღებისთვის ქსელი მზად არის. კორონავირუსის გარდა კლინიკებში მომატებულია მიმართვიანობა სეზონურ ვირუსებთან დაკავშირებით. დდდ და ბავშვთა ცენტრი ავნანაში აღნიშნულს საგანკაშო დარ მიიჩნევენ და ამბობენ, რომ მძიმე პაციენტები არ ყავთ. კლინიკის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის გამგელია ლაზარაძე მოსახლეობას მოუწოდებს დაიცვან ვირუსებთან დაკავშირებული საერთო რეკომენდაციები, ასაკობრივად გამოიყონონ ნიღაბი, დაიცვან ჰიგიენა და შეზღუდონ კონტაქტები. კლინიკა ავნანაში მომართვიანობა გრძელდება ჩვეულ რეჟიმში. ჩვეული სეზონური ვირუსული ინფექციები, ძირითადად რესპირაციული, გასტროინტესტინალური დარღვევებით. კლინიკა, როგორც იცით, არის COVID-ისგან თავისუფალი ზონა. აქ შემოსულ ყველა პაციენტს უტარდება სავალდებულო ტესტირება, ანტიგენის სწრაფი ტესტით COVID ინფექციაზე, ასე რომ ამჟამად სიმშვიდეა ჩვენს კლინიკაში. ესები ჩვეულებრივია, ისევ არ იცვლება ხელის დაბანა. ნიღაბი ასაკობრივად 6-8 წლის ასაკიდან და სოციალიზაციის შეზღუდვა მაქსიმალურად. ხანძრის შედეგად საცხოვრებელი სახლი დაიწვა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ფხვენიში. სამსართულიან შენობას ცეცხლის სახურავზე მოედო, რის შედეგადაც სახლის მეორე და მესამე სართული დაიწვა. ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულ ადგილზე მუშაობდნენ მეხანძრე მაშველების ბრიგადები, რომლებმაც ცეცხლის ლოკალიზება მალევე შეძლეს. ხანძრის გამომწვევ მიზეს გამოძიება დაადგენს. სადენებისგან წაეგიდა, რომ შემოხედე უკვე წაკიდებული იყო და ტოლი იყო მაღლა დაფემელი და ვეღარ ჩავაქერით, ვერ მთელი სამეზობლო მოვიდა და ვერ ჩავაქერით ვერაფერი. არავინ არ არის, დაკეტილია, აღარ არიან. პატრონები ხარ. მეორე სართულის უნდა იყოს. პირველი გადაარჩინეს. სახანძროს დიდი მადლობა, რომ მალე ამოვიდნენ გორიდან. აი ეხება ვიღაცამ რავის ნამწვი გადააგდო. ფიჩხი იყო და იმას წაეგიდა ცეცხლი. ეს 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 ეს
ნემეში ბატონო ეგენი გორში ცხოვრობენ და აქ ბინას ხონდა ხოლმე და დაფულში კი და გორში ამოდიოდნენ ხოლმე ახლა ვალიავანიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობეს და მის შესახებ ინფორმაციას გორის მერია ავრცელებს. სოფელ ხურვალეთში გორის მუნიციპალიტეტის მერი იმყოფებოდა, რომელმაც დათა პაპას მეუღლეს პროდუქტები მიაწოდა. კონსტანტინე თავზარაშვილის განცხადებით გორის მერია ქალბატონ ვალიას შესაძლებლობების ფარგლებში მაქსიმალურად დაეხმარება. ვანიშვილს ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა და ამ ეტაპზე ის თავს კარგად გრძნობს. Ჩვენ სოფელ ხურვალეთში ვიმყოფებით, სადაც ალბათ ყველასთვის ცნობილია, რომ რამდენიმე ხნის წინ გარდაიცვალა დათა პაპა და ჩვენ სტუმრად ვიყავით მის მეუღლესთან, ვერ იყო კარგად, მოვიკითხეთ. დღესდღეობით ჯანმრთელად არის ეს ქალბატონი, არის საქართველოს გაერთიანების სიმბოლო და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს ოჯახი იყოს კარგად და არაფერი არ გაუჭირდეს. საკაცით დამეხმარეს, სულ ყველაფერ საჭმელი, სულ ყველაფერ დამეხმარეს, შეშაგინა, თივაგინა, სულ ყველაფერში დამეხმარეს. დიდი მადლობა შვილებო, გაიხარით. გორში მაგიდის ჩოგბურთში ტურნირი გაიმართა. ღონისძიებაში გორისა და კასპის მუნიციპალიტეტის სპორტსმენებმა მიიღეს მონაწილეობა, გამოვლინდნენ გამარჯვებულები, რომლებსაც ფიცლები და სიგელები გადაეცათ. პირველი ადგილი გორელმა მონაწილემა იყო, მეორე და მესამე ადგილი კი კასპიელმა სპორტსმენებმა დაიკავეს. ღონისძიების ორგანიზატორების თქმით, ტურნირის ჩატარების მთავარი მიზანი ახალგაზრდების ხელშეწყობა და მათში სპორტული ცხოვრების პოპულარიზაცია. გამოყოფილი ვარ ჩემი შედეგით, ავიღე მესამე ადგილი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტურნირები მოთამაშის განვითარებისთვის და უფრო მეტად გამოცდილებაც ემატება. ჩამოვედით ჩვენ კასპიდან, რათა მივიღო მონაწილეობა. მივესალმები კიდე ახალგაზრდების ჩართულობას და კასპიდანც ორი მონაწილე გავიდა საპრიზო ადგილზე. რა თქმა უნდა, ესეც კარგია და რა ვიცი, სხვა დროისთვისაც თუ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთვება, ცხოვრები ჯანსაღით წესით იცხოვრებს, ნამდვილად სასიკეთო საქმე იქნება. ჩვენი თვითმიზანი გახსნის დღიდან ნაკლებად იყო პროფესიონალური კურთხევით განვითარება მაგიდის ჩოგბურთის. ძირითადი იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ კარგად იცით, რომ დღევანდელი თაობა საკმაოდ არასტაბილურ გარემოში იზრდება და ამას ემატება პლუს ეკონომიკური გაჭირვება და ოჯახური მდგომარეობა და ამ ყველაფერი აქედან გამომდინარე ჩვენ შეძლებს დაგვარათ მათ ახალესი ფუტარებს სხვადასხვა სახის ტურნირებსა და ღონისძიებებს, რათაც ვფიქრობ, რომ სტიმული ეძლევათ უფრო მეტად, რომ შეიყვანო სპორტი და ვაზიაროთ ჯანსაღი ცხოვრების წესი. ლიგა 3-ის მეოთხე ტურის შეხვედრა გაიმართა ქართლის საფეხბურთო სტადიონზე. გორის გორი დუშეთის საარაქვს და უპირისპირდა მატჩი გორელების წაგებით 0-1 დასრულდა. გამარჯვებული გუნდის მწვრთნელის თქმით, უამინდობა მხელი შეუშალა ორივე გუნდს და ამიტომ მოწინააღმდეგის კარში მეტი გოლის გატანა ვერ შეძლეს. გორის გორი შემდეგ თამაშს თბილისში 6 მაისს გამართავს, სადაც თბილისის პაერს დაუპირისპირდება. პირველ რიგში გვიმასპინძლა გორის გორმა, რომელსაც ვიცნობ დიდი ხანია, ძალიან დიდი ტრადიციების მქონე გუნდია, ძალიან კარგი გუნდია, ჩვენ ვიცნობთ, იმიტომ რომ დიდი ხანია ეს ხალხი მუშაობს ერთად და ემსახურება ქართულ ფეხბურთს. მოვიგეთ თამაში, გახარებული ვართ, ულოცავ ჩემ გუნდს ამ თამაშის მოგებას, რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებ ჩემ გუნდს და რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებ მეტოქესაც, იმიტომ რომ ძალიან ისეთი სიმპათიური გუნდია, ძალიან კარგი გუნდია. გამომდინარე იქიდან ჩვენი გუნდიც და გორიც თითქმის ერთნაირად თამაშობთ. ჩვენ რა ცოტა უფრო ესეთი ჩაკეტილი ფეხბურთი ვითამაშეთ და ამიდან გამომდინარე ალბათ დაინახეთ, რომ ბუნებრივი პირობებიც ისეთი იყო, რომ აქ ბევრი გოლი არ გავიდო და თავიდანვე იყო ეს, რომ ეს ბევრი გოლი აქ არ გავიდოდა და აქედან გამომდინარე ერთმა გოლმა გადაწყვიტა ეს თამაშის ბედი. ლიგა 3-ის თამაში იყო, ვეთამაშეთ გორის გორს, რთული მატჩი გამოდგა. მეტოქე კარგად იყო ორგანიზებული, თუმცა მიუხედავად ყველაფრისა და ცუდი ამინდისა, მაინც მოახერხეთ გამარჯვება, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან რამდენიმე საფეხურით წინ გადავინაცვლეთ. და როგორ ვითარდებოდა მოვლენები რეგიონის ფარგლებს მიღმა, დღის სხვა ახალი ამბების ვიდეო კოლაჟით განვაგრძობთ გამოშვებას.
ამნისტის კანონ პროექტს პარლამენტში ხვალდა არეგისტრირებენ. ფუნდამენტურ საკითხებზე კი უმრავლესობისა და მიშელის შეთანხმებაზე ხელმომწერი ოპოზიციური პარტიების პოზიცია იდენტურია. მხარეები თანხმდებიან, რომ საერთაშორისო კონვენციით გათვალისწინებული მუხლებით დანაშაულის ჩამდენი პირები ამნისტიით ვერ გათავისუფლდებიან. პოლიტიკური პარტიები კი, რომლებმაც შეთანხმებას ხელი არ მოაწერეს, ელოდებიან კენჭისყრის პროცედურას და დოკუმენტის საბოლოო ვერსიას. მოვისმინეთ ორი განსხვავებული ვერსია ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, ერთი რასაც ამბობს ოპოზიცია და მეორე რასაც ამბობს ხელისუფლება და არ არის გამორიცხული, რომ ახლა ჩვენ მივიღოთ საბოლოო ჯამში ისეთი კანონი, რომელიც შეეხება იმ ბრძანების გამცემებსაც, რომლებიც უშუალოდ, ესე იგი, პირდაპირ არიან პასუხისმგებელი 20 ივნისის ღამის ტრაგედიაში. ოპოზიცია, მოდი ასე ვთქვათ, იჩქარა. როდესაც ხელი მოაწერა ამ დოკუმენტს, იმიტომ რომ აქ საჭირო იყო ძალიან ბევრი კონკრეტული დეტალის შეთანხმება და სიტყვიერი გარიგება ქართულ ოცნებასთან, ეს არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ჩვენ ეს ნანახი გვაქვს უკვე, როდესაც ვამატე შეთანხმება შედგა და შემდგომ რითი დასრულდა ამ შეთანხმების შესრულება, ეს ნანახი გვაქვს. სწორედ ამ გზასაც დგას ახლა ქართული ოცნება და ცდილობს, რომ ეს ამინისტრის კანონი ბოლომდე სათავისოდ გამოიყენოს. მსგავსი ტიპის გაცვლები ყოველთვის წაახალისებს ხელისუფლებას, რომელიც ტერორისტის ლოგიკით მუშაობს, ამიტომ მსგავსი ტიპის ამინისტრიას მხოლოდ მაშინ ექნებოდა აზრი, თუ ამ შეთანხმებით უზრუნველყოფილი იქნება, რომ მომავალში არასდროს პოლიტიკური მართლმსაჯულება არ იქნება გამოყენებული. ამის გარეშე ყველა მსგავსი ტიპის შეთანხმება იქნება ამნისტია, თუ რომელიღაც ერთი მხარე, რომელიღაც თქვა ბრალდებული გამოუშვათ გირაოთი და სამაგეროდ მეორე მხარეც გამოა იგივეთი, ნიშნავს სინამდვილეში იმას, რომ ხელისუფლება ყოველთვის იქნება წახალისებული, რომ თავისი ზონდერ ჯგუფები წაახალისოს პოლიტიკური პარტიების აქტივისტების დევნასთან ერთად, იმიტომ რომ ყოველთვის გააკეთებს დევნას და პასუხისმგებლობა არასდროს არ დადგება ხელისუფლებას. არის სიმართლე, რომ ეს ამნისტია შეუძლებელს ხდის, მაგალითად დაისაჯოს პოლიციელი, რომელმაც ეს როლა და რომის პასუხისმგებლობაც არის ის, რომ მაკო გომურმა დაკარგა თვალი. თუ ეს როდესმე მოხდება, ანუ ამის პრევენციას ეს ამნისტია ვერ გააკეთებს. ეს მინდა რომ ყველას ძალიან კარგად ესმოდეს. ამიტომ ის, რომ ეს არის ჯალათების ამნისტია, ეს არ არის მართალი. ჩვენ ვერ დაუჯერთ მხარს, ხო? ვერაფერს ხვას გარდა იმისა, რაზეც შევთანხმდით. თუ ქართული ოცნება დააყენებს ამნისტიის ისეთ ვერსიას, რომელსაც ჩვენ წინასწარ ვერ შევჯერდებით და ვერ შევთანხმდებით, რომ ოპოზიცია მხარს დაუჭერს, მაშინ ოპოზიციამ უნდა დააყენოს ალტერნატიული კანონპროექტი. ის ვერ გავრცელდება წამებლებზე და ჯალათებზე, ცალსახად ვერ გავრცელდება პოლიტიკურ თანამდებობის პირებზე, ვინც ბრძანებას გასცემდა და ვერგას ჩვენი სურვილია და ამაზე მუშაობთ და მეგონ შევთანხმებით კიდეც, რომ თანხმობის გარეშე დაზარალებული არ გავრცელდეს არცერთ ადამიანს. ეს არის მთავარი სამიმბირობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ჩადაიღოს სამართლიანი ამნისტია. თუ ქართული ოცნება დაიწყებს იმის მტკიცებას, რომ ეს ამნისტია უნდა გავრცელდეს მაღალ პოლიტიკურ თანამდებობის პირებზე, ეს არ ვთქვათ. არა, არ ვთქვათ. უნდა გავრცელდეს, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება აღიარებს იმას, რომ აქციის დაშლა მოხდა უკანონოდ და ჩადენილია კონკრეტული სისხლისამართლის დანაშაულში. ჩემი პოზიციაა, რომ თუ პრინციპების დონეზე ვერ შევთანხმდებით ქართულ ოცნებასთან კანონპროექტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენ სრული უფლება გვაქვს წარმოადგენოთ ჩვენი ვერსია. არის აზრთა თანხვედრაც, არის აზრთა სხვადასხვაობაც. ნახოთ, თუ დავაახლოვებთ პოზიციებს, ჩვენ ამისი სრული გვაქვს, იქნება ერთი კანონპროექტი. თუ ესეთი არ იქნება, მაშინ რა თქმა უნდა, ქართული ოცნება ნაკისრვალდებულებას შეასრულებს და დააინიცირებს კანონპროექტს, დანარჩენი ოპოზიციაზე იქნება დამოკიდებული. ეს სპეკულაციები, რომ გამოვრიცხოთ, ქართული ოცნების პირველი ინტერესი არანაირად არ არის ამნისტის გამოცემა. თუ გამოიცემა, ის უნდა იყოს სამართლიანი, ყველაფერზე თანაბარი და პოლიტიკოსის იმუნიტეტი ვერ იქნება ინდულგენცია, რომ ის უფრო გათავისუფლდეს პასუხისგებლობისგან, ვიდრე სხვა პირი. შესაბამისად, მიდგომა იქნება თანაბარი, ერთიანი და სამართლიანი, კონვენციური დათქმა იქნება და რა თქმა უნდა, თუ კი ვინმე შესაძლებელია ვინმეს მიმართ გამოიკვეთოს კონვენციური მუხლის სტანდარტით შესაძლო დარღვევა, რა თქმა უნდა, მათ არ შეეხება. გუშინ ქონდა ამაზე შეხვედრა, ვერას ნახე განწყობა, არავინ, არცეთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი არ აპირებს, რომ ჯალათები და მათ შორის ძალების განცხადებები, ანუ პოლიტიკური თანამდებობის პირები
ამიტი გათავისუფლდა. ეგ არის გამორიცხული და გაყოფილი შეთანხმებული მოლაპარაკების მაგიდასთან არავის მსგავსი შეთანხმება არ ახსოვს. ამდე გარ გამოვა. თუ ქართულოსნებას თვითონ უნდა საკუთარი დანაშაულობა ჩამოირიცხოს და ამისთვის აკეთებს ამას მაგისტრის უმრავლესობა ყავთ პარლამენტში და ისეს გააკეთებენ და ისეს გააკეთებენ მაგასთან მე პირადად შეხება არ მექნება და რამდენიც მე გუში ვნახე არც ერთ სხვა ოპოზიციის პარტიას წარმოადგენს მაგასთან შეხება არ მექნება. ამნესტიის კანონ პროექტი ნიკამელიასთვის კატეგორიულად მიუღებელია. ეს განცხადება გიორგი კონდახაშვილმა ცოტა ხნის წინ რუსთავის მეთორმეტე სასჯელ აღსრულების დაწესებულებასთან გააკეთა. კონდახაშვილი ნიკამელიასთან საპატიმროში შევიდა და კონსულტაციას მართავს 29 აპრილის ჩანაშროლის სასამართლო პროცესის შესახებ. კონდახაშვილმა კიდევ ერთხელ ისაუბრა მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარის ციხიდან გათავისუფლების მექანიზმებზე. 29 აპრილს არის ჩანაშროლის სასამართლო პროცესი. Чем говорить на საუბარი ამ პროცესთან დაკავშირებით, ასევე მოიხსენებათ უკვე თვალნაწლებ შეგვიძლია თქვა, რომ თვითონ ხელისუფლების მიერ არის აღიარებული ნიკამელიას საქმე როგორც პოლიტიკურად რბილად, რომ თქვა პოლიტიკურად პოლიტიკური აღქმის კონე საქმე შესაბამისად ნორმალურ სახელმწიფოში ასეთ ვითარებაში სახელმწიფოს აქვს ხისიერი ვალდებულება გაათავისუფლოს ბრალდებული უკანონო პოლიტიკური პატიმრობიდან. შესაბამისად სასამართლო პროცესზე სახელმწიფოს აქვს ვალდებულებაც და ინსტრუმენტიც, რომ ნიკამელია გათავისუფლდეს უკანონო პატიმრობიდან. მელიას უკანონო პოლიტიკური პატიმრობიდან გათავისუფლების გასაღები არის ხელისუფლების ხელში. პროკურატურას აქვს უამრავი ინსტრუმენტი. მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც დღეს უკვე ნიკამელიას კეისი აღიარებულია როგორც პოლიტიკური აღქმის კონე სისხლის სამართლის საქმე. სამართლებრივი თვალსაზრისით და პოლიტიკური თვალსაზრისით ეს არის ერთადერთი სწორი ნაბიჯი მოცემულ შემთხვევაში. რაც შეეხება ამნისტიის კანონს, ჩვენ ამნისტიის კანონთან დაკავშირებით ცალსახად ცნობილია ნიკას პოზიცია და ამ მხრივ არაფერი არ შეცვლა. არაოცი მისის ამნისტიას ამერიკის საელჩოსთან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები აქციას მართავენ. აქციის მონაწილეები იმ კანონ პროექტზე წინააღმდეგებიან, რომლის მიხედვითაც ამნისტია გავრილოვის ღამის ყველა მონაწილეზე, მათ შორის იმ პოლიციელებზეც გავრცელდება, რომლებიც უფლებამოსილების გადამეტებისთვის არიან ბრალდებულები. მოძრაობა სექტორის ამის წარმომადგენელმა სპეციალური წერილით დაწერა და აპირებენ, რომ ელჩ კელი დეგნანს ოფიციალურად მიმართონ. და მიმართოთ ელჩს, რომ გამოიყენოს თავის დიპლომატიური ბერკეტები, დიპლომატიური პასუხისმგებლობა იმისათვის, რომ მოახდინოს ერთგვარი ზეგავლენა მოქმედ ხელისუფლებაზე, რომ თუ კი როგორც ასეთი ამნისტია იქნება მიღებული, რომ ის მოექცეს კონვენციის ფარგლებში. ანუ არ მოხდეს ჯალათების განთავისუფლება სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე. ეს არის მიმართვა ზუსტად იმ შინაარსის, რაც მოგახსენეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა გამოიყენოს თავისი გავლენა და მოახდინოს ერთგვარი ზეგავლენა მიმდინარე პროცესზე. ეს ამნისტია კონკრეტულად არ უნდა შეეხოთ იმ ადამიანებს და ხელისუფლების წინ წარმომადგენლებს, სხვადასხვა სტრუქტურების წარმომადგენლებს, რომლებმაც იზარდეს საზოგადოებაზე, დასთხარეს თვალები, გამოიყენეს დათვისთვის, სხვა ცხოველისთვის განკუთვნილი კვირები და ხელისუფლებმა ერთხელაც ამ უნდა მოხდა გაიგოს, რომ ეს ამნისტია არ არის საჭირო იმისათვის, რომ პოლიტიკური პატიმრები გაათავისუფლონ. ირაკლი ღარიბაშვილმა დღევანდელი მთავრობის ხდომის დაწყებამდე ახალ ინიციატივაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრის თქმით, მთავრობა ქვეყნის მასშტაბურ განვითარებას იწყებს. მისი განმარტებით რეგიონების განახლების პროექტი 63 მუნიციპალიტეტში ურბანულ განახლებას გულისხმობს. ჩვენ ვიწყებთ ქვეყნის მასშტაბურ განახლებას. ეს პროგრამა გულისხმობს 63 მუნიციპალიტეტში ურბანულ განახლებას, მნიშვნელოვანი კულტურული ისტორიული მემკვიდრეობის ობიექტების რეაბილიტაციას, მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციული ცენტრების რეაბილიტაციას, ასევე რეკრეაციული სივრცების მოწყობას, რეკრეაციულ პარკებში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას, ყველა მუნიციპალიტეტში მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ობიექტების რეაბილიტაციას და მშენებლობას, ასევე ყველა ქალაქის, ყველა მუნიციპალიტეტის კურორტების და დასახლებების ურბანულ განახლებას. ასევე პროგრამის პარკებს შეიქმნება ახალი დასასვენებელი ტურისტული და საზოგადოებრივი ზონები. მე მინდა ვითქვა, რომ საქართველოში რა თქმა უნდა მოგეხსენებათ ყველას, რომ უამრავი ადგილია, რომლებიც უნდა გავხადოთ კიდევ უფრო მიზიდველი პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი მოსახლეობისთვის და ამავდროულად რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის სტუმრებისთვის, ჩვენი ტურისტებისთვის. ქვეყნის რეგიონების თანაბარი
სოციალურ-ეკონომიკური განვითარების შეშეწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოქალაქეებისთვის, ადგილზე ცხოვრების შრომისა და სხვა განვითარების პირობების გაუმჯობესება ყველგან სახელმწიფოს მთავარი მიზანი უნდა გახდეს. ქვეყნის რეგიონებში ადგილობრივი მოსახლეობისთვის ტურისტულად საინტერესო ახალი მიზიდულობის ცენტრების გაჩენა სოციალური გარემოს გაუმჯობესება რა თქმა უნდა ხელშეუწყობს თითოეულ რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღებას, განახლებას, განვითარებას და მოსახლეობისთვის ახალი შესაძლებლობების გაჩენას. რეგიონების განახლების პროექტის პირველ ეტაპის ღირებულება შეადგენს 500 მილიონ ლარს. პროექტი თვალისწინებს პირველში ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, ჩვენი ვარაუდით დაახლოებით 15000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება პროექტის პარალელში და დასაქმდება ჩვენი რეგიონების მოსახლეობა. ასევე მინდა გითხრათ, პროგრამის გათვალისწინებულ პროექტებს ტენდერები აპრილში ახლავე ამ კვირაში გამოცხადება და როგორც მოახსენეთ, 63 მუნიციპალიტეტში ჩვენ უახლოეს ალბათ ჩვენი ვარაუდით ბადონიერად გვეთქვის ივნისიდან დავიწყებთ მასშტაბურ სამუშაოებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ამ პროგრამის გათვალისწინებულ პროექტებს განახორციელებენ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი და ასევე მუნიციპალიტეტები. პროგრამის დაფინანსება, როგორც გვითხარით, 500 მილიონი ლარის პარალელში მოხდება როგორც სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დახმარებით. რაც შეეხება ზოგადად ამ პროგრამაში და პროექტში ჩაერთვება ყველა საუკეთესო არქიტექტორი, რა თქმა უნდა, ყველა რეგიონის და ყველა მუნიციპალიტეტის იქ ადგილზე არსებული ავთენტურობის შენარჩუნებით და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან ძლიერი დასაწყისი იმისა, რომ მოხდეს ჩვენი ქვეყნის მთლიანად, ასე ვთქვათ, მასშტაბური განახლება. აი ეს არის, რაც მინდა, რომ გაცნობოთ. ჩვენ ამ სამუშაოს დავიწყეთ ძალიან მალე. ბადონ ირაკლი ბოლო ორი წლის განმავლობაში მუშაობდა ძალიან აქტიურად მისი გუნდი, იმიტომ მას მადლობა უთხრა და ახლა უკვე რეალურად საქმეზე უნდა გადავიდეთ. ჩვენ მაქსიმალურად ახალი სტანდარტი უნდა დავამკვიდროთ ყველგან და თანაბრად ყველა მუნიციპალიტეტში. ახალი ევროპული სტანდარტი, რომელიც რა თქმა უნდა შეცვლის მთლიანად ჩვენი ქვეყნის საერთო სურათს და ახლა ჩვენ ვჭირდება მაქსიმალური მობილიზება და რა თქმა უნდა მეტი საქმე, მეტი შრომა და ჩვენი მოსახლეობის სპორტ ვერჩით მომენტად დახმარება. ეპიდემიური ვითარება საქართველოში მძიმდება. ინფიცირებულთა მატებასთან ერთად გაზრდილია ლეტალობის შემთხვევებიც. კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის მაჩვენებელი უპრეცედენტოდ მაღალი 4.64%-ია. ბოლო თვეებში პირველად 4%-ს გადააჭარბა 14 დღის ჯამურმა რიცხვაც. გასულ დღე-ღამეში 11.226 ტესტი ჩატარდა, საიდანაც 1058 პირს COVID-19 დაუდასტურდა. გარდაიცვალა 18 პაციენტი. დღევანდელი დღის მთავარი გზავნილები გახლავთ, რომ ვაქცინაცია გვაახლოვებს, ეს გახლავთ ზოგადი სლოგანი ამ კვირეულის. ვაქცინაცია გვაახლოვებს ჯანმრთელობის უნივერსალურ დაცვასთან, ვაქცინაცია გვაახლოვებს უფრო სამართლიან სამყაროსთან. ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია, იმიტომ რომ დღეს ყველაზე დიდი პრობლემა COVID ვაქცინაციის პროცესში არის არასამართლიანობა ვაქცინების განაწილებასა და მიწოდებაში. ვაქცინაცია გვაახლოვებს მეგობრებთან, იმიტომ რომ ამ პანდემიის პერიოდში ჩვენ დავშორდით ჩვენს მეგობრებს, ვართ იზოლირებულები და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია. ვაქცინაცია გვაახლოვებს პანდემიისგან თავისუფალ სამყაროსთან. იცით, რომ უკვე აქტიურდება მოგზაურობის პროცესები იქ იმათთვის, ვინც უკვე ორჯერადად ანუ სრულად არიან ვაქცინირებული. ვაქცინაცია გვაახლოვებს ოჯახთან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მოგეხსენებათ COVID-ის პრევენციის ერთ-ერთი მთავარი მეთოდი დახლავთ იზოლირება ადამიანების, მათ შორის ოჯახის წევრების, ამიტომ ვაქცინაცია სწორედ გვაახლოებს ოჯახთან. ვაქცინაცია გვაახლოებს სოფლიოში პოლიომიელიტის აღმოფხვრასთან. ეს მთავარი გზავნილები თავდება ამ ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილით და წლევანდელი ამ კვირეულის ერთ-ერთი მთავარი გზავნილი სწორედ პოლიომიელიტის საკითხიც გახლავთ COVID პანდემიასთან ერთად. ეპიდაფეთქება ინდოეთში. შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და ევროკავშირი ინდოეთს სამედიცინო დახმარებას უგზავნიან. გაერთიანებულმა სამეფომ ქვეყანაში უკვე გააგზავნა ხელოვნური სუნთქვის აპარატები. ჟანგბადითა და მედიკამენტებით ინდოეთს ევროკავშირიც დაეხმარება.
Персонал Ромаулис стилит мочидаве шмаги болквадзе Европис чемпиони гахта. Варшаваше чатаребул турнирши 72 килограмм цонит категорияში мочидаве ачарелма спортсменма финаламде 4 брзола моига. Гадамсхва шемтхвеваши ки Сомех Малха Замоянс даджоба. Ойла ფედერალაგეთ მისათვისო ევროპის ჩემპიონობა მოიპოვა და ეს გამომივიდა. და მინდა მივლოცეს ჩემი შედეგი ფეს საქართველოს და თავი კიდე ბიჭებმაც რა შედეგის გააკეთეს იმათაც მივლოცო. Да, შევეცდებით რომ უფრო უკეთეს შედეგი ვაჩვენოთ. კარგი მომზადებული ვიყავი, ძნელმა. ძალიან ორად მომზადდეს. კარგი შეგრევები გავიარეთ. Да, უბრალოდ სულ ცოტა დამაგრა რა. ჩემპიონობა მომე, მაგრამ არა უშავს, რა წინა ოლიმპიადა. Агрэтис галовит. Вес окроши гадавч. დღეისათვის სულ ეს იყო მეხვალამდე დაგემშვიდობები თანაფანდის.